ძალიან გულახდილი რომ ვიყო კვირა არ გავა რომ სიზმარში არ ნახო რომ ეთერში ვარ თან აი სხვადასხვა ფორმაციაში აი ხანდახან მე სიზმრება რომ 18 წლის ვარ და ისევ დილის გადაცემა მიმყავს პირველ არხზე და მე კურიერის ამბები მე სიზმრება აი პროფილამდე ძალიან ისეთი რომ ვიყო ტაქტიანი ნათქვამი რომ გამომივიდეს და თან ძალიან არ მინდა სხვადასხვა არაკომპეტენტურმა სააგენტოებმა აიტაცონ მე ეს ჩემი ნათქვამი ძალიან ხშირად ამახინჯებენ ხოლმე მე რა გული მისკდება სკრინებს რომ იგდებენ ჩემზე არ არის დამოკიდებული და დრო მოვა და ვიტყვი და მოუყვები ყველაფერს უბრალოდ ეხლა ამის დრო არ არის там ვარჯიშებ დღეს ვარჯიში ცოტა მეზარება და თან ისე გიპასუხებ თუ წინა აღმდეგი არ ხართ ხო და უარყოფითი აზრის ვარ იმიტომ რომ ჩემ ასაკში და ჩემ მდგომარეობაში ადამიანს კარგად უნდა იცნობდე რომ იქ რაღაცა სიურპრიზი არ დაგხვდეს პაემანზე მე ძალიან დიდი მადლობა აი ამ წინადადებაში გოგო ხარ ყველაზე მეტად მომწონს მადლობა ჯამში მაგ დაკლებული 16 კილოგრამი. ეხლა ვარ ზუსტად 51. 51 კილო ვარ. ნახეთ, ანუ ვიზუალურად აი ეს იერი არის ვარჯიშის დამსახურება, იმიტომ რომ სწორ ადგილებზე აცხიმი წასული და ესეთი მშრალი კუნთის მასა მაქვს, ანუ მე არ მიყვარს აი ესეთი ავადმყოფური სიგამხდრედა. ну профиль ხშირად აი ასე გამოვიყურებოდი ხოლმე როცა აი ძველი პროფილების ვიდეოებს უყურებ ხო და ანუ აი ჩემი ეს იერი გააკეთა სწორმა კვებამ სწორმა დიეტამ და ნუ სისტემატიურმა რთულმა ვარჯიშმა და კარგია დიმადლობა სექტემბრისთვის ვაპირებ აი თალკე ვლოგი ჩავწერო ჩემი დიეტის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კლების დროს რომ ჯანმრთელობას ზიანი არ მიადგეს. როგორ დავიკელი და მოკლედ ჰქონდა თურმე ჰორმონალური დარღვევა, რაც დიდმა სტრესმა გამოიწვია. ეს შევამჩნიე ძალიან გვიან და ნუ მთავარი სიგნალი იყო ის, რომ ჰუ, დავიღალე. მთავარი სიგნალი მოკლედ იყო ის, რომ ასე არაადეკვატურად უეცრად დავიწყე წონაში მატება და ვერაფრით ვეღარ ვიკლებდი. მოკლედ ვიყავი მე ჩემეგობარ ვაშავი ჩავასთან. მედიკამენტები დავარეგულირეთ ეს ჰორმონალური ფონი მომატებული და 31 დეკემბერს ვუთხარი ჩემ თავს რომ მორჩავართ მკაცრ დიეტაზე. ესე დავიჭერე ხა მოკლედ. რატო 31 დეკემბერს? იმიტომ რომ ახალ წელს ხო ყოველას უქდება და ყოველას ეშინია მე რო თან ყოველასთვის საყვარელი გემრიელობებია ხო ახალ წელს და ისეთ ჩელენჯი დავუწესე ჩემ თავს რომ დღესასწაულს არ შემიჩნევ. ანუ არც გოზინაყი, არც ნამცხრები, არც აცივი, არ მქონია სახში ნუ პური მithumetes და მოკლედ რამდენი თვეა? 8 თვეა უკვე სარყაც 6 თვის მერე მქონდა მინუს 16 დაკლებული, ოღონდ დღე არ ჩამიგდია ვარჯიშით. ნახეთ როგორ ვარჯიშობ. ეხა ნელა დავდივარ თავლაპარაკი შეძლო 40 წუთი კარდიო და მე 1 საათი ინტენსიური ვარჯიში და მე 10 წუთი კიდე მასე ვზივარ ველოსიპედზე. მიყვარ ხარ ჩემო გოგო, სტუდენტები რომ წერენ ხოლმე, ჩემი სტუდენტები. რაღაცა სხვანაირი დედაშვილური განცდა მაქვს ხოლმე მათ მართ და ვაიმე, ვეღარ სუნთქავ. არ იყო კარგი იდეა თან ვარჯიში და თან პასუხები. ნახეთ როგორი ამბავია, ერთი ჭიქა ღვინო, თუნდაც ორი ჭიქა, თუნდაც სამი ჭიქა, კარგი ხარისხის ღვინო 1000-ში ერთხელ მოსულა. ყოველ საღამოს ერთი ჭიქა ღვინო უკვე ალკო დამოკიდებულებაა და ყველა იმ მავნებლობასთან ერთად, რაც ალკოჰოლზე დამოკიდებულება იწევს. წონაში იმატებ, იმიტომ რომ ძალიან ისეთი აღვინა ხო, კალორიული.
دهخت کن تو خواهی اول غدی تو چیکار می نسواب تو کدام مکیده بودی خرد خدای سراری کارگر جامپت او بیستوی سازیانو آدانو گرگنو یه سخه زالیان میشه مکمده بس اسو کب س اشو پبستا مکمید کارگر آدی اتاشیرت خم مت میخورس اسایگی تن داو دیوار تن ستیلو پرو از ریانی باسو خبی گکتت تن کشینه خدای خشوبت قرار ایسه تیره کورسیت میدم چیره از تلفونی رو امازیگم او چطوره تواله بیما کسه میمگانی ایسه دایلام بولی خورا چه خبا راس کت خلوب نخید ای اک میدوز چانس خواه اک میدوز چیگنه بیرام میلیت موگروه دا اوندت اوی کت خویساری چه می بیبلیوتکا ای قلوپری اردوز اوند خدا اخلاق ایت خلاف بر درول ات رام دنیم ات اگر ایت خلاف خالم اخلاق ایت خلاف فبرال درخت هم ولی سامید دغدغه وقت میشه وشوی ده زوجات تانست رفت که ایت خلاف خامه اولی سامید دغدغه میم داره اگر نگاه دارم قاب اخلاق ایت خلاف اون داده سلینجری اسرت اگر نیا بگ بدریس اونا چاپلینیس دا سلینجریسی قارلزه. زالیان مگاری ماراتونی اک چریست زالیان دا زوگادت ورژیشیز کلتوریز کامو موشاوه باشی چری دام اخمار زالیان اگونت ما ایخار اگاوه کهت هم انو میوختی رو اما از قول دغی روتیناشی توار تاو ورژیشیز اسی از ریارا اک چوین انو روگر ورژیشم ترگرد ستسی خو ایر تی چوی تاو سموی کلاو توی ورژیشبت راحت شد دکزه گاوالت دا میره تاوس وانه برد دا آره دا از ریاک میشه سویکت اودی زوست دا تاسی از ریاک رو تا تلیت خوره و کویرشی سام جر مینیموم نو خود جر ما اینس میوت دیلو پروهی دستوینه با گاوکی تو ات درشی ارتخل ورژیشو و امیده را گاوکی تن نخیت را گاوکی تن صدقت می‌ترمت امتامت الیول زوی قویو که گسولی چریستند. راتو پر طول ده بودم میخوتم میکرد. دا پرستاری میزاره بودم. دا امید است درخت گواکت هم. تلی ایام ترمت الیولی دان. اما وکریپه سخولی سخادس خانات الیستویس چه میسکارلی ورژیش بیسی مرت ایس میخدوی تارم میشه بیام. آنو ایس ورژیشو بی روملیس که کته با میخالیسه با دایم کاردیوس شمدک ارتی ساعتی تیت کمیس خوالود غیبا کته چریس ورژیشو بس اغاند چم ساقوارل چریس ورژیشو بس خوا سو داره اولاد ساو برو ما با دیت اوگرمسی من لبا زگاده درو چامه اوبنه بیان رو ویغاچیستویس میسابا زیوار ایم دغه اپشی رو چایم ساتا دپرسیولی ورخومه لانو قیلا ساکسی تی دغه بی مخزن دبارا ویغاچیستویس شیل با مگالی تیو بی قاده چم تویز دالیان سا موتیواتسیو تو مشاوبس تکنیس سید قابی ارتید خو نامک گوگو ابادا بیچ اباد مادی کامپلیمنت ابدا که با نرگم ما میگذارم نت درسی قصه استی نام دلی کی تخت اسخیس دره. توم تا یودی دستی مطلبام تلیم سیت پداسی قارولیستویس رسات میگذارم ویت خم ویدا خم خرده جریستویس تلیم نشنو وانی. تا خان داو پاوز ده بی تاره ایسه کاشینید تان سیارولی تان ساوباری تان پیکرید ستا گامی جیرد مکلت درشی بی گوه بی سامجر ستیلو پرو تا زینه بام ده اوری سام ساعتی آغار بی گوه با تقال سای خازاب خولشی سام لیتر زمید سواو رو تا ارت خیلا ایساد غد سکتامبری دان آرام آرام و اکتامبری دان اور لیتر زگا دوالو غند راو دنو بسو که آغار بی طولی می دارو رو تا تقالی آرشنی چوه و تقالی ستاله و او که روتی نشکا کتسولی تیتون گیره گولی رپس ارگانیزمی رمدنی دالیو می ویدینه پدره آنو ای ایس پرینسیپی را اونده دایی زینو دغیست آره خوال آنو دایی زینو تورمه چهات هم ده ایس آره مروی چیلام از ایس جامر تلو بیس کار خاصیت زیب خوب نیست ده انرگیست خارو چم تویس ایچی ترا توز چورت مخصوص آلبات تکوین گولیس خموبت تیگنس رومزا ترکوا ات اموری چفه بی
მე ზოგადად მაინტერესებს ძალიან სამოტივაციო ლიტერატურა და აქამდე რაც ვიყიდე და წავიკითხე, მე მგონია რომ აკულატურა მოკლედ რა, ანუ არაფერი ისეთი იქ რაც გამომადგებოდა და რაც არ ვიცოდი არ იყო. რამაც ზანგული დამწყვეტა, იმიტომ რომ ანუ სუმუდმივად ვმუშაობ თვითგანვითარებაზე. გამონაკლისი იყო ეს ატომური ჩვევები და რატო ძალიან საინტერესო მოსაზრებები იყო როგორ უნდა ჩამოიყალიბოს სწორი ჩვევა. და ძალიან დამეხმარა აი ჩემი რუტინის კორექციაში. იმიტომ რომ აი ნებისმიერი სასარგებლო ჩვევა თუ არ გაქვს რუტინაში, ანუ თუ არ აკეთებ მუდმივად და ესე გიჟივით, უცებ ერთი თვე მიაწყდი ვთქვა ჯანსაღი. ხო, სიტყვა გამიგრძელდა. ხო, აი როგორ ვიცით ხოლმე, ხო, რომ აი გადავწყვიტავთ, რომ ორ შაბათიდან თქვა ვჯდები დიეტაზე, ან ორ შაბათიდან ვიწყებ ვარჯიშს და ესე გიჟივით მივასკდებით, ერთი თვე გაუჩერებლად ვარჯიშობთ და მერე თავს ვანებებთ. აი ეს რო არ მოხდეს და სასარგებლო ჩვევა გახდეს რუტინის ნაწილი. და ნებისმიერი მაგალითად უშაქროკვება, ან ნახშირწყლების კონტუშეულის ამოღება, საკვებიდან ვარჯიში, აი ნებისმიერი ჩვევა, რომლის დანერგვაც გინდათ, როგორ უნდა აქციო რუტინის ნაწილად. ჩემთვის ეს იყო ძალიან საინტერესო და ეს წიგნი მოკლედ დამეხმარა ამაში. უირას ამბობთ, ძალიან დიდი მადლობა. ზოგადად აი ეს ჩემი გამოსვლები რა, ანუ მთელი პროფილის არქივი რუსთავიორში, ანუ არც ერთი ჩემი კადრი არ მაქვს და რო წავაწყე ამ ვიდეოს, მე მგონი გამომიგზავნა რომელიღაც ჩემმა სტუდენტმა და ხო, ანუ 25 წელია ტელევიზიაში ვარ და აი ესე ყველაფერი დაიკარგა, მე არაფერი არ მაქვს და ზანგული მწყდება. რამდენიმე ანონსი მაქვს ის, იმიტომ რომ ჩემი გაკეთებულია. ხო, აი ასე. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა. ზუსტად ვიცი 60 წლის რომ ვიქნები, მექნება ჩელენჯი რომ დემიმური ხო 61 წლის. რომ დემიმურზე უფრო კარგად უნდა გამოვიყურებოდე, ამისთვის ბევრი უნდა ვიშრომო და ვიშრომებ, არ დამეზარება. ხედავ ჩემ თავს თბილისთან ახლოს ლამაზ სახლში, რომელიც ზუსტად ვიცი რა ფერი იქნება, როგორი ფილები იქნება დაგებული ამ სახლს. აუცილებლად უნდა ქონდეს ბაღი, რომელშიც იქნება ფერად-ფერადი ვარდები და აუზი. და ვიცი ეს აუზი რა ფერი უნდა იყოს და ამ აუზის გარშემო როგორი ფილები უნდა იყოს. აუცილებლად ეზოში ირბენენ ცუკები და ვიქნები ბედნიერი. მაპატიეთ, მაგრამ რატო გონიათ, რომ მე თვითონ არ შემიძლია შვილის გაჩენა? ეს რომ მქონდეს, ეს ძალიან სერიოზული გადაწყვეტილებაა. ამ გადაწყვეტილების აი ესე უბრალოდ მიღება არ შეიძლება. მე გააზრებულად ვარ გადაწყვეტილი, რომ შვილი არ მინდა. გადაწყვეტილი რომ მქონდეს ტავტოლოგია, ბევრჯერ გამოვიყენეს სიტყვა მაპატიეთ. 57 წლის ჯანმრთელი ხალი ვარ და გავაჩენდი მე თვითონ რატო სუროგატი, მაგრამ არ მინდა. მე ვარ კარგ სერიალ დამოკიდებული ადამიანი და მგონია რომ ყველაფერი ვნახე უკვე რაც კი გამოსულია. და თქვენც თუ მირჩევთ რამე სერიალს რომელიც არ მაქვს ნახი, აი ძალიან მადლობელი დაგრჩებით. რა თქმა უნდა Game of Thrones-ის ფანი ვარ. ხო და Game of Thrones გირჩევთ, Homeland-ი მიყვარს კიდე. ქაღალდის სახლი ესპანური სერიალია, La Casa de Papel. ხო, ქაღალდის სახლია, კი. ხო, აი ჩემი top 3-ია. აუ, უდიდესი მადლიერებით ვარ წარმოდგენილი. არ იცით როგორ მჭირდებოდა კარგი სერიალი. ხო, რა ვიცით, არ მეყვარს, მაგრამ ვაინოთ უყურებ. მადლობა. ხო, როგორი ბავშვობა მქონდა, ერთი წამი. აი იხილეთ სიცოცხლე 25-ჯერ წამში. უდიდესი მადლობა. დღეს აი ძალიან ბევრი სიყვარული ცავსე მესიჯი მივიღე და ცოტა მეუხერხულება ხოლმე, გაზიარება, იმიტომ რაღაცა ისე გამოდის, თითქოს თავს ვიქებ
აი ამ მესიჯებით თუ რა არის არ ვიცი, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა. ხო, კიდე რა მინდა დაიცით, მე თქვა ძალიან ბევრი მესიჯია და შეკითხვა თავის მოვლასთან დაკავშირებით. ხო, და დამავიწყდა მე თქვა, რატომ არის ცუდი გვიან ჭამა. დილით დავდე ვიდეო, რომ აი არანორმალურად მიყვარს პატარა მშრალი ბლითები. ხო და როგორც წესი, ანუ რაღაცა მავნე ჩვევა რომ აქ ხომ არ მომწონს, ხმამაღლა თუ ვიტყვი, უფრო იოლად ვამარცხებ და იმიტომაც დავდე. ნახეთ რატოა ცუდი გვიან ჭამა. გვიან რო იყვებები, მე სამ გვიან ძილის წინ ბევრ წყალს და აი ესეთი შეშუპებული ხარ მე, განსაკუთრებით ასაკში. თუ დიახეთ. ხო და მე კიდე მიყვარს სერიალის ყურება ძილის წინ. თუ არ კითხულობ, მოკლედ ჩავირთავ სერიალს. ბოლო პერიოდში დავიყრი ხომ ესე ბლითებს, დავიდგავ ჩაის და თან სერიალს უყურებ და თან ვახრამ. უნებ ეს ჩვევა უნდა დავამარცხო. უბრალოდ დავამარცხე, მაგრამ რატოა ცუდი, აი ნახეთ. როგორი შეშუპება მაქვს. დღეს არ მომწონს ჩემი თავი. ისე מחარებს ჩემ ციგნზე მესიჯების საკითხვა და ნახეთ აქ მაგ პირველი ეგზემპლარი. ნახეთ რა წერია. ჩემ თავს დაუწერე მაიას, რომელმაც ეს შეძლო. ციგნის დაწერას არ გულისხმობ, აი ეს ყველაფერი რაც აქ წერია, რაც გადავიტანე. ხო. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა. ცოტა ვერიდები ხოლმე ბოლო პერიოდში კითხვა პასუხს, იმიტომ რომ ანუ კამაც თქვა, მე მგონი ამ რამდენიმე დღის წინ თუ სულაც გუშინ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ისეთი სააგენტოები, ძალიან გაურკვეველი სახელწოდებებით იღებენ ხოლმე მე აქედან ფრაზებს და ძალიან უცნაურ მკვეთრ მყვირალა სათაურებს აკეთებენ და ნუ აი ვერ მივეჩვი, ამას საშინლად ვრასდები. რო დამეზარება ხოლმე ხანდახან ვარჯიში, სწორი კვება არა, სწორი კვება უკვე აი ცხოვრების წესია. მახსენდება ხოლმე ესეთი შეკითხვები და SMS-ები და ძალიან მშველის, ანუ ჩემთვის ადრეც მითქვამს мотиваციის წყარო ასეთი SMS-ებია, რომ აი სხვისთვის შეიძლება ეს მისაბაძი იყოს და ჩემი мотиваციის წყარო ყველა ძალიან მაგარი გოგოა 50 პლუსი ვინც არის. Ну ერთ-ერთი მათგანი ჯეილოა. ბენ აფლეკის ისტორიას თუ არ ჩავთვლით, თუმცა ესეც ჩემთვის ძალიან ისეთი სამაგალითო იყო. ადრეც დავწერე, რომ ექს არ უნდა შეურიგდე, როგორი დიდი სიყვარულიც არ უნდა გაკავშირებდეს ოდესღაც მასთან. მადლობა მოკლედ. უი, მთავარი დამავიწყდა. დღევანდელ დღე არ იყოს мотиваციის წყარო, იმიტომ რომ დღეს ისე გავერთე, რომ ვარჯიში გამეწელა. გუგა კუზანოვი და იმიტომ არა რომ ჩემი მეგობარია და იმიტომ არა რომ აბდომინოპლასტიკა მასთან გავიკეთე. გუგა არის და ზოგადად მთელი ოჯახი ბატონი ივადან დაწყებული, მისი შვილებით დასრულებული, საერთაშორისო დონის სპეციალისტები არიან და პლასტიკური ოპერაცია ძალიან სერიოზული ოპერაცია. ხო, ანუ თან ეს არ არის დიაგნოზით აუცილებელი ოპერაცია, ხო? ვაკეთებთ, იმიტომ რომ კარგად გამოვიყურებოდეთ. მაგრამ ოპერაცია და უნდა გაკეთდეს აუცილებლად სამედიცინო კლინიკაში, როგორიც არის კუზანავების კლინიკა, თავის რეანიმაციით, სუპერპროფესიონალი მედპერსონალით და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან ხშირად პატარა კოსმეტოლოგიურ კაბინეტებში წკეჩდება ასეთი ოპერაციები და ეს არ შეიძლება. უხ, ეს ძალიან რთულია. მე ძალიან გამიჭირდა. არი ფიქრობთ, რომ ადვილად დაამარცხებ სიგარეტზე დამოკიდებულებას, თავი დავანებე სამჯერ. პირველად დავანებე თავი, როცა ვიყავი 35 წლის და წარმოიდგინეთ 10 წლის შემდეგ დავიწყე ისევ მოწევა და მეორეჯერ თავის დანებება კიდე უფრო გამიჭირდა. რამდენიმე თვე შევწყვიტე მოწევა, მერე ისევ დავიწყე. და აი ამ გამოცდილებით შეუდექი მერე მესამედ თავის დანებებას
და თუ იმედი აღარას დროს დავუბრუნდები, იმიტომ რომ ეხლა ზუსტად ვიცი, რომ ერთი ნაპასის დარტყმაც კი გამოიწვევს იმას, რომ ისევ დავიწყებ მოწევას. ყველაზე რთული ვეიბზე თავის დანებება იყო, რა გადაგიმალოთ, იმიტომ რომ ეს მუდმივად ხელში მეჭირა. ნახეთ, მე დავანებე თავი სპეციალური აბებით. აფთიაქში იყიდება ეს აბები, უბრალოდ არ მინდა აქ ტირაჟირება, იმიტომ რომ ნუ მაინც მედიკამენტია და ზოგზე ასე იმოქმედებს და ზოგზე ისე, ანუ პირველი ეტაპი არის ნიკოტინ დამოკიდებულებაზე უარის თქმა და აბები ამაში გეხმარება. მეორე უფრო რთული არის ჩვევაზე უარის თქმა, იმიტომ რომ როცა ეწევი ხო აი რაღაც რიტუალთან არის ეს მოწევა დაკავშირებული, მაგალითად დილით გაღვიძება, ყავასთან ერთად სიგარეტი, აი ეს არის ყველაზე რთული ჭამის შემდეგ და ასე შემდეგ და ნუ ნელ-ნელა აი ესე ნაბიჯ ამ ჩვევაზე ვთქვი უარი, ოღონდ ძალიან დიდი ნების ყოფა უნდა და აი რა წამსაც ეხლა გამკრავს ხოლმე თავში, რომ ან ვეიპი ხო არ მოწიო, ან აი ქოსი, ანუ აი ეგრევე ბლოკავ. უღრმესი მადლობა ამ მესიჯისთვის. როცა იწყებ კარიერას, ვერ წარმოგიდგენია, რამდენი შრომა მოგიწევს. და აი ახალთაობას სულ ვეუბნები ხოლმე, რომ ეს არის კატორღული შრომა, რომლის ბოლოს არის დიდი წარმატება. ანუ ყველა ის ადამიანი, რომელსაც თქვენ ხედავთ და რეალურად წარმატებულად მიიჩნევთ, ამ წარმატების უკან დგას დიდი შრომა. შემთხვევით არაფერი არ ხდება, შემთხვევით შეიძლება აი ერთჯერადი ცნობადობის მოპოვება და ეს ერთჯერადი ცნობადობა მალევე ქრება, ანუ რეალურად ნებისმიერ პროცესში, ნებისმიერ პროფესიაში ბოდიში რაღაც შედეგამდე რომ გახვიდე, თავი უნდა გადადო. და ჩემ შემთხვევაში როგორ იყო იცით, ტელევიზიიდან რო წამოვედი, ხო, ტელევიზიიდან რო წამოვედი, ჩემთვის ურთულესი პროცესი იყო, მარტო იმიტომ კი არა, რომ მთელი ცხოვრების საქმე დავტოვე და რეალურად ჩემი იდენტობა იყო ტელევიზიასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ 15 წლის ასაკიდან ვარ ამ სამყაროში და ძალიან რთული იყო ამაზე ნებაყოფილობით უარის თქმა. მაგრამ კატასტროფულად დამაზიანებელი ჩემთვის იყო ისიც, რომ ჩემი ტრაგედიიდან გამომდინარე ტელევიზია იყო ადგილი, სადაც ყურადღება გადამქონდა, სადაც ვიყავი ძალიან დაკავებული და არ მეცალა საკუთარ თავთან მარტო დასარჩენად. და აი ამ სიცარიელემ, რომელიც შემექმნა, ძალიან იმოქმედა ჩემზე, ეს არსად არ მითქვამს. არ განიუსოთ ძან გთხოვთ ოღონდ. ხო, ახლა ვარჯიში რატოა კარგი იცით? არ გაძლევს საშუალებას, რომ მოდუნდე, ეს ერთი. და მეორე, ძალიან ბევრი დადებითი კარგი სასარგებლო ვარდისფერი ნივთიერება გამოიყოფა ვარჯიშის დროს და ეს ძალიან მაგრად მოქმედებს განწყობაზე. ვარდისფერი რატო თქვი, ანუ განამართლა ვარდისფერი, აი ჩემთვის ენდორფინი მოვარდისფრო შეფერილობის არის, აი კარგად რო ხარ, აი ეს შეფერილობა არის ვარდისფერი ჩემთვის, ხო? და შედეგად მივიღეთ ის, რომ ეხა ბევრად უკეთ გამოვიყურები ვიდრე 20 წლის ასაკში. ეს ერთი, უამრავი ახალი იდეა მაქვს. კურსი დავიწყე, რომელიც ჩემი სიცოცხლის და ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი საქმეა ახალი თაობისთვის, ცოდნის გაზიარება. ელესახელოსნო რომ გამეკეთებინ, ამის დრო არასდროს არ მქონდა და მაია ასათიანის ელესახელოსნო ეხლა ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი საქმეა.
ძალიან ბევრი რამე მომცა სტუდენტებთან ურთიერთობამ, საოცარი ენერგიით ამავსო, ძალიან დავაფასე ეს, იმას უყურეთ უკან, განსაკუთრებით გაზაფხულის აქციების დროს, როცა ერთი ჰაერით სუნთქავდით მე და ჩემი სტუდენტები და ერთი ენერგიით ვიყავით მოწულები და მივხვდი, რომ ახალთაობას როცა ურთიერთები არასდროს დავერდები. ხო და სექტემბერში ახალი პროექტით მოგევლინებით კიდე და თქვენი მხარდაჭერის სიმედი მაქვს. მადლობა ამ მესიჯისთვის. ჩვენ ქვეყანაში ღვინის კულტურაა და რატომღაც არ ითვლება პრობლემად, ალკოჰოლის უაზრო რაოდენობით მიიღება. ძალიან მიყვარს გემრიელი კარგი ხარისხის ღვინო და 1000 ერთხელ წვეულებაზე, აი ცოტა ბახუსით რო გაქვს, ძალიან სასიამოვნო რამეა, მაგრამ აი ვცდილობ, რომ ეს იყოს ძალიან იშვიათად და ნუ აი განსაკუთრებით ვინც მეუნება, რომ იცი რა, ვერ ვიძინებ და აი ღვინოსვავ, რომ დავიძინო, დეპრესიაში ვარ და ვსვავ, ანუ სულ მეუნები, რომ ეს უარესია, უფრო ღრმა დეპრესიაში შეხვალ და უფრო მეტად დაგემართება უძილობა. ასე რომ მადლობა ამ მესიჯისთვის. აუ რა მაგარია, ხათაშორის ბევრმა მითხრა, რომ როცა კითხულობდნენ, ჩემი ხმა მესმოდა და ნუ მაინც ტელეციგნი გამოვიდა. ხო, ასეც წერია პრინციპში. მე ნებისმიერ ტექსტს, რომელსაც წერ ჩემი ხმით კითხულობ, მე ბუნებრივია, სხვა არ მაქვს ამ ხმით კითხულობ. მადლობა. სხვათაშორის სტრესის ფონზე ჰორმონების გარდა მეც მქონდა ინსულინი და გლუკოზა მომატებული და ეს გამოიხატება აი გადამეტებული ტკბილის სურვილში და აი ამ მესიჯმა ძალიან გამახარა, უდიდესი მადლობა, აი პატარა წვლილი მაინც თუ მიმიძღვის ამაში. ასე რომ აი ყველას მიმართა, ძირითადად გოგოები ვართ, ხო, ბიჭები კომპლიმენტებს მიგზავნიან ჩემი სხეულის სხვადასხვა ნაწილზე, ძალიან სასიამოვნოა. ну амара ჩვენ გოგოებს მე მგონი ხა ეხლა უფრო სასარგებლო კითხვა პასუხი გვაქვს, ну ასე მგონი ამ ეტაპზე. ხო და თუ აი თქვენც ეს გაქვთ, რომ ტკბილი გინდებათ არანორმალურად და ამას ვერ აკონტროლებთ, აუცილებლად ენდოკრინოლოგს მიმართეთ, ან ჩააბარეთ სისხლის ანალიზი თერაპევტთან, რომელიც ნახავს ხო არ არის მომატებული გლუკოზა და შაქარი. ძალიან დიდი მადლობა გადმოვჯექი ველოსიპედზე, ეს ბოლო მთელი დღეა ვარჯიშობ, გავერთე პასუხებით და აი მთელი დღეა ვარჯიშობ. რაც შეეხება მეტყოლებას ჩემ სტუდენტებს, სულ ვეუბნები ხოლმე, რომ გამორიცხულია მდიდარი მეტყოლება ქონდეს ნებისმიერი პროფესიის ადამიანს, თუ არ კითხულობს. წიგნი არის ჩვენი წყარო, ანუ თუ არ კითხულობ, სიტყვა აუცილებლად გაგიწყდება და გექნება ძალიან ღარიბული მეტყოლება. სულს აი 3-4 სიტყვით იქნება შენი ლექსიკონი შემოფარგლული. ეს განსაკუთრებით ჩანს პირდაპირ ეთერში. ხმის ტემპს რა შეეხება? ხო. მიყვარს. ხო და აი ბოლო 3 დღეა მეც ვარ ღვევ და თან ვიცით როგორ ვარ ღვევ, დოზირებას არ ვიცავ, გადამეტებული რაოდენობით ვახრამონე ბლითები. ხო და აი ძალიან დამეხმარა თქვენი აი ასეთი მესიჯები, გადავყარე, მართლა დედას ვიცავარ და წავედი და გათმის ფილე ვიყიდე. აი ასე. დილამშვიდობისა გოგოებო, მე და ბუბულიკო ვართ ყავისმის პროცესში. თქვენი კითხვებიდან და ჩემი პასუხებიდან გამომდინარე, იმდენი დამატებითი კითხვა მივიღე, ვეცდები, ხა ახალგაღვიძებული ვარ, მაგრამ ვეცდები მაქსიმალურად, რომ აი ყველა კითხვას უპასუხო. პირველი, წერდნენ ჩემი ასაკის ქალბატონები, ნეტაი შენ მოგცლია, რატო იცავკვებას, რატო ვარჯიშობ, მიეცი შენ თავს ყველაფრის უფლებაო. ნახეთ როგორი ამბავია, აი ბავშვობიდან ოღონდ მართლა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ეხლა განსაკუთრებით
თუნდაც შემი ტრაგედიიდან გამომდინარე, რომ ჩემი თავის უკეთესი ვერსია შევქმნა, ანუ ჩემი თავის უკეთეს ვერსიაზე ვიმუშაო. ამიტომ ნებისმიერი სისუსტე აი ამ გზაზე ჩემთვის არის, ხო, აი ნებისმიერი სისუსტე ამ გზაზე ჩემთვის არის ჩემი მინუსი. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, მე მომწონს ჩემი თავი, როცა ვარ 50 კილოგრამი და მაქვს ნავარჯიშები სხეული და განსაკუთრებით მაშინ, როცა ასაკით უკვე თითქმის 9 საუკუნეს მივუკაკუნე. რატომ დადგა შედეგი ასეთი თვალსაჩინო ახლა? იმიტომ რომ ამაზე ადრეც მისაუბრია. ბოლო 10 წელია აი ესე ვეპარები ვარჯიშს, ოღონდ ესე სამითვე ვივარჯიშებ, შედეგი მომეწონება, მე სამითვე ვისვენებ. მე ისევ და ასე წელიწადში ესე გამოდიოდა, რომ აი სადღაც ნუ მაქსიმუმ 3-4 თვე ვარჯიშობდი და დანარჩენი არ მადარდებდა და ვისვენებდი. შესაბამისად, ანუ შედეგი იყო, ფაქტიურად არისო. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ ყოველთვის ვიყავი ძალიან გამხდარი და არანავარჯიშები გამხდარი სხეული ჩემი აზრით უფრო ცუდად გამოიყურება, ვიდრე აი ესე ცოტა ფორმებიანი ქალის უარჯიშებელი სხეული. Ну, ჩემი აზრია ასე. ახლა მეუდექი ძალიან ისე კომპლექსურად ამ საკითხს. 8 თვეა, არ შემიწყვეტია ვარჯიში. თემა, რატო ვიყავი მომატებული წონაში? ამას მეკითხებით ყველა და მეკითხებით რა კონტექსტით, რომ ანუ თუ ასე ვაკონტროლებდი კვებას, რატო მოვიმატე? მოვიმატე იმიტომ, რომ ჰორმონალური ცვლილებები მქონდა და მოვიმატე იმიტომ, რომ მქონდა გლუკოზა და ინსულინი მაღალი. სუმი კურსეს პირად შეკითხებს, რატო სვამენ ადამიანები, მაგრამ ხოსუმი კურს ესეთ პირად შეკითხებს, რატო სვამენ ადამიანები, მაგრამ რა არის გასაკვირი, ხო? ძალიან ბევრი ვიშრომე, რომ ცნობილი ადამიანი გამხდარიყავი და ვიაზრებ, რომ ხო, ჩემ ვალდებულებაა, რომ ყველა ასეთ შეკითხვას უპასუხო სამწუხაროდ. ასეა და ნუ ეს ჩემი არჩევანი იყო და გვასუხობთ. ამიტომ გლუკოზა და ინსულინი მქონდა მომატებული და შესაბამისად ვეღარ ვაკონტროლებდი რაოდენობას საკვების. ამიტომ მომატებული მქონდა 16 კილოგრამი. 15-16. დაკლებას მოვუნდი 6 თვე. ეს იყო შრომა. დეტალურად სექტემბერში ჩავწერ ბლოგს და მოგიყვებით, როგორ დავიკელი. ოღონდ ამ ყველაფერს თან ერთო და ინტენსიური ვარჯიშიც. ძალიან მიხარია, რომ ჩემი თითოეული ნათქვამი სიტყვა რამდენიმე წლის წინანდელ თუნდაც ერთ სტორიში გახსოვთ და ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა. ნამდვილად მომატებული როცა ვიყავი, ვამბობდი, რომ ჩემი თავი ასე მომწონს. ალბათ საკუთარ თავისგან გაქცევის მცდელობა იყო და რეალობის არ დანახვის. გულწრფელად ვცდილობდი, რომ ჩემი თავი ასეთად მიმეღო, ვერ მივიღე და დავიწყე შრომა, რომ გამხდარიყავი ისეთი, როგორიც მინდოდა. და შრომას რა მოსდევს იცით? ეხლა ჩემი აზრით იმაზე უკეთესად გამოვიყურები, ვიდრე ვთქვა 10 წლის წინ. სხეული იმაზე უფრო კარგად გამოიყურება ჩემი, ვიდრე ვთქვა 35-ის რო ვიყავი, ან 30-ის. საკუთარი თავისგან და რეალობისგან გაქცევის მცდელობა იყო ესეც. და ნუ ერთგვარი სისუსტე და ნუ მე ამოვქოქე ძლიერი მაია, ხო, და შევუდექი საქმეს. რა შეეხება ოპერაციას, აბდომინოპლასტიკას, ანუ მე მაქვს გაკეთებული ერთი ოპერაცია, ეს არის აბდომინოპლასტიკა, ანუ მუცლის კორექცია. ეს რა არის? მშობიარობის შემდეგ მუცლის აეს წინა კუნთი იწელება და ვეღარ იჭერს მუცელს და რამდენიც არ უნდა ივარჯიშო, მე პატარა მუცელი მქონდა, მალავდი ყოველთვის, ისე მეცვა, რომ ეს არ გამოჩენილიყო, არასდროს არ მეცვა ტოპი. და ნუ ბოლოს გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა ეს ოპერაცია.
და ნუ აი ყველას ვინც მეკითხება, გავიკეთო თუ არა ვეუნები, რომ აი აუცილებლად. ნახეთ, ოღონდ არ არსებობს ოპერაცია, რომელიც კუნთებს გიყენებს სხეულზე და კუნთებს ამაგრებს. არ არის ეგეთი ოპერაცია. შესაბამისად, ანუ აბდომინოპლასტიკის შემდეგ უნდა გავიდეს 6 თვე და აი ყველა დღე მერე აისახება შენს პრესი, ან ის პრესი, რომელიც ახლა მაქვს, ნუ არ არის რუკოფილი, ჯერ ძალიან ბევრი სამუშაოა, მაგრამ ანუ აი ეს კუბიკების რაღაცა ჩანასახები რო ჩანს, ეს არის ვარჯიშის შედეგი. მანამდე ოპერაციამდე რომ მე ვარჯიშა და ვარჯიშობდი, მაგრამ საერთოდ არაფერი არ მეტყობოდა, იმიტომ რომ გაწელილი იყო ეს კუნთები.